Картоли авторы мати нацармовების ინტერნეტით უკანონოდ გავრცელების აკრძალვას ითხოვენ. Საავტორო უფლებათა დარღვევის ფაქტი ვებგვერდ გეგუჩაზე კომზე გამოვლინდა, სადაც სხვადასხვა შემსრულებლების სიმღერების და კომპოზიციების უნებართო განთავსება რეალიზაცია ხდება. Საავტორო უფლებათა ასოციაციამ საიტის ადმინისტრაციას წერილობით მიმართა და 12 საათის განმავლობაში ინტელექტუალური საკუთრების ავტორთათვის კომპენსაციის გადახდა მოსთხოვა. ვადა უკვე ამოიწურა, თუმცა ინტერნეტგვერდის ხელმძღვანელობისგან ასოციაციამ უარი მიიღო. Საკითხი შესაძლოა სასამართლოს განხილვისაგანიც გახდეს. ნინო გომართელი репортаж. Ак არის განთავსებული ყველაფერი, კონკრეტული ფასებია მითითებული საძიებო სისტემა. ინტერნეტ-პორტალზე, რომელიც საავტორო უფლებათა ასოციაციამ ერთი თვის წინ აღმოაჩინა, ფაქტობრივად ნებისმიერი ქართული მუსიკოსის შემოქმედების მოსმენა და შეძენაა შესაძლებელი. ყველა დისკი აქ არალეგალურად იყიდება. ესაკუთრისგან საავტორო უფლებათა ასოციაციამ უკვე მოითხოვა კომპენსაციის გადახდა და უკანონო განთავსება რეალიზაციის აკრძალვა. თუმცა საიტის ხელმძღვანელობა უარზია. საავტორო უფლებათა ასოციაციამ მხოლოდ წერილობითი პასუხი მიიღო. Ჩვენს მიმართვაზე, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და კონკრეტული ვადა მივეცით უკანონობის აღკვეთისთვის და შეჩერებისთვის, საკმაოდ ხისტი პოზიცია დააფიქსირა საიტის მესაკუთრემ. ჩვენ გვიჭირავს ბერკეტის სასამართლო, რომელიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, სწრაფად და საკმაოდ მყისიერად ახდენს რეაგირებას ამაზე. Საიტის ხელმძღვანელობა ტელეკამერებთანაც არჩნდება. ნატო გელაშვილი ერთ-ერთია იმ ასობით მომღერალს შორის, რომლის მუსიკალური დისკებიც ამ ვებპორტალის მეშვეობით უკანონოდ იყიდება. მომღერალი ამბობს, რომ ამის გამო მუსიკოსების შემოსავალი განახევრდა, ვისთვისაც ხარისხი მნიშვნელოვანი არ არის, იაფასიან დისკებს მსგავსი საიტების მეშვეობით ყიდულობს. მეტყობა არა აქვს, ცოტა ისეთი რაღაცა სხვანაირი დამსჯელობითი ფორმა, რითაც ალბათ ადამიანები ცოტა, ანუ ეს რაღაც გონიათ, რომ არის სიმღერა, ფიქრობენ, რომ იცი რა, ეს სიმღერა შეუძლია როცა უნდა ადგეს სიმღეროს, მე იმ სიმღერით გააკეთოს ფული. არალიცენზირებული პროდუქციის აკრძალვით საავტორო უფლებათა ასოციაცია ქართული ბაზრის დარეგულირებას ცდილობს. ამ მიზნით რამდენიმე კომპანიასთან სალიცენზიო შეთანხმებაც გაფორმდა. ერთ-ერთი ასეთი პორტალი MyVideo.gr-ია. კომპანია ავტორებთან ურთიერთობას ჰონორარის გადახდით აწესრიგებს. რა თქმა უნდა, გვექნება პრობლემა, როცა სხვები არალეგალურად ავრცელებენ კონტენტს, ეს გვაყენებს ჩვენ არა თანაბარი კონკურენტ ტუნალიანობის პირობებში მათთან. სალიცენზიო შეთანხმებების გაფორმებამ პრობლემა ბოლომდე ვერ მოაგვარა. საქართველოში არსებული 15-მდე პოპულარული და 100 მეტი ნაკრებად ცნობილი ინტერნეტ პორტალი დღემდე არალიცენზირებულ პროდუქციას იყენებს. ქართველი ავტორები სადამსჯელო ღონისძიებების გამკაცრებას მოითხოვენ. ადამიანები ეჩობიან და გონიათ, რომ ეს თავის ტკეთდება ყველაფერი და ამაში კიდევ უზარმაზარი თანხები მიდის. ის ადამიანები განსაკუთრებით თავის შემოქმედებას უფრთხილდებიან და უნდათ რომ ყველაფერი ხარისხიანად ჩაწეროთ. პირველ დონეს, პირველ რიგში ასეთ ხარისხიანი მუსიკის ჩაწერის პრობლემებს ქმნის, რომ თანხები ფიზიკურად თუ არ არის, ხა შენით რამდენი უნდა წერო, ანუ აღარ შემოდის თანხები. როდესაც ხდება არალეგალური ნებისმიერი ასეთი ჩვენი პროდუქტის, ნებისმიერი არტისტის, არა აქვს მნიშვნელობა ჟანრს, ნებისმიერი არტისტის არალეგალური პროდუქტის არალეგალური გაყიდვა, ან თუნდაც გაჩუქება, ეს არის ზიანი ჩვენი შემოქმედებისთვის, ჩვენი სამომავლო განვითარებისთვის და საერთოდ ჩვენი არსებობისთვის. საავტორო უფლებათა ასოციაცია და თავად ავტორებიც არალიცენზირებული პროდუქციის რეალიზატორ ინტერნეტ პორტალებს მათთან თანამშრომლობას თავაზობენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული ბაზრიდან მეკობრული პროდუქციის განდევნისთვის ერთადერთ ბერკეტად სასამართლო რჩება. საავტორო უფლებათა ასოციაცია მზად არის თითოეული ავტორის უფლება სასამართლოს გზით დაიცვას.